გავლენა ახდენს ტელევიზია ბავშვებზე, ამისი ყველაზე ნათელი მაგალითი ეს პატარები არიან. ცეკვავენ ვარსკვლავების შემდეგ ცეკვის მიმართ დაინტერესება იმდენად გაიზარდა, რომ 173 სკოლამ კონკურსის მონაწილეები ძლივს დაიდია. სხვადასხვა სასწავლებლის წარმომადგენლები ფერად კაბებში გამოეზღვნენ და ჟიურის წინაშე სხეულის დახვეწილი, არც თუ დახვეწილი და ზოგჯერ სასაცილო მოძრაობებითაც კი წარდგნენ. უკვე მეორე დღეა მიმდინარეობს სამრეჯო სპორტულ ცეკვებში შეჯიბრება, სადაც მონაწილეობას იღებდა დაახლოებით 300-მდე მონაწილე. ნომინაცია დაახლოებით 16 სხვადასხვა ასაკობრივი ნომინაცია. ჩემი აზრით ძალიან დიდია დაინტერესება და ალბათ ხედავთ, რომ ძალიან დიდია დაინტერესება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მოვიდა ცეკვებზე მით უმეტეს პროექტის მერე და პატარა მონაწილეებისთვის ნამდვილი სიურპრიზი ნანა ნებიერიძის და ლევან ახვლედიანის გამოსვლა გამოდგა. ცეკვავენ ვარსკვლავობის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული წყვილი მოულოდნელად სცენაზე აღმოჩნდა. იმდენად შემიყვარდა ეს ყველაფერი, რომ აი ცეკვის გარეშე არ შემიძლია. არ შეიძლებოდა, რომ არ მოვსულიყავი აქ, იმიტომ რომ ეს ზუსტად ის ბავშვები, ვინც მოდიოდა ჩემთან და გულშემატკივრობდა. არავინ არ იცის, რომ და მედალევანი დღეს ვცეკავ. ამ ბავშვებიდან რომელი დადგება მოცეკვავე, ცოტა რთული სათქმელია. თუმცა უკვე პროფესიონალები ვიტყვიმტკიცებენ, რომ ეს საქმე არც ისეთი მარტივია, დიდ შრომას მოითხოვს და ცხოვრების სტილია. ჩვენ ვართ პირველწლიანები და პირველწლიანებმა უნდა იცეკონ ორი ცეკვა, უნდა შეასრულონ, ეს არის ჩარჩაჩა და ფიგურული ვალსი. 4 თვე არაც დავდივარ, ყველაზე მეტად მომწონს ჯაივი. ჩემი ფავორიტი ცეკვა ჩარჩაჩა, ძალიან მომწონს და 6 თვეა უკვე რაც დავდივარ. 3 წელია. ცოტა ძნელია. ჩემი აზრით ვენური ვალსი. ძალიან მიყვარს ცეკვა. მე გამოვარჩევდი უფრო ჯაებს. 3 წელია რაც დავდივარ და მიყვარს ჩაჩა. არტენსის ორგანიზებულ კონკურსში რამდენიმე სკოლა ჩაერთო. პროფესიონალმა მსაჯებმა გამარჯვებულებიც გამოავლინეს. თუმცა ამ შემთხვევაში პატარების მონდომების და გაბრწყინებული სახეების შემხედვარე თავისუფლად გეტყვით, რომ თავარი მონაწილეობა იყო და არა გამარჯვება.